დიდმა გლობა ბატონო თავდევანო უკრაინასა და საქართველოს შორის ცხადია მრავალი პარალელის გავლება შეიძლება თუნდაც ჩვენი ისტორიული გზის გამო ბოლო ასწლეულის განმავლობაში მთავარი კითხვა რაც დღეს ისმის არის რა მიიყვანა უკრაინა ამ ვითარებამდე მე ვფიქრობ პასუხი აქაც არის ცხადი აქამდე უკრაინა მიიყვანა რუსმა ოლიგარქმა იანუკოვიჩმა რომელიც მართავდა ამ ქვეყანას და რომლის მართველობის გამოკვეთილი ნიშნები იყო პოლიტიკური ოპონენტების პოლიტიკური დევნა ერთის მხრივ და კორუფცია, უნარობა და უმიათობა ქვეყნის ეკონომიკურ თუ სხვა საკითხების გადაწყვეტაში, რომელიც მას ახასიათებდა. აი სწორედ ეს არის სამწუხარო პარალელი საქართველოსთან და მე სამწუხარო კვლავ მიხდება პოლიტიკურ ნიშნის დევნაზე განცხადების გაკეთება. კერძოდ, რამდენიმე დღის წინ ჩვენ ვიყავით გარდაბანში, სადაც პარტიული კონფერენციის ჩასტარებლად ჩავედი და იქ ქართული ოცნების რამდენიმე წარმომადგენელი, რომლებიც აღიარებდნენ ამას პირდაპირ ტელევიზიებთან საუბრის დროს, თავს დაესხნენ ამ პოლიტიკური კონფერენციის მონაწილეებს. საგულისხმო ასევე, რომ პოლიციიდან გამოსული ეს ადამიანები პირდაპირ წავიდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის შენობისაკენ, სადაც შეხვედრა ჰქონდათ გამგებელთან და გამგებლის მოადგილესთან. მე ვფიქრობ, ცხადი არის აქ კავშირი პირდაპირი ამ ადამიანებისა იმ პოლიტიკურ დევნასთან, რომელიც ზოგადად ხორციელდება ქვეყანაში. ამასთან არ მინდა უსამართლო იყო და არ აღნიშნო ის განცხადება, რომელიც ქართულმა ოცნებამ გააკეთა. ძალიან მინდა მჯეროდ ესო სხვა განცხადებების მსგავსად ეს სიტყვები მხოლოდ სიტყვები არ არის და რეალური საქმე მას მოჰყვება. დიახ, კვლავ დაკავებული არის იცით ხონის გამგებელი ჯიბუხაია, დაკავებულია ჭელიძე ამავე მუნიციპალიტეტთან, დაკავებული არის ადიგენის და დევნა მიმდინარეობს ადიგენში გამგებელ სიმონ პარონაშვილზე, ვახტანგტუბშიძე სასამართლო და სასამართლოში დაატარებენ მცხეთაში, ზურა ბოტიაშვილი არის დაკავებული, ბათუმის სასწავლის ერთ-ერთი შემოქმედი ლევან ვარშავომიძეს დაბარება დაიწყეს პროკურატურაში, გია წურწუმია ზუგდიდიდან ყავდა დაბარებული, დღეს თბილისის უკლებლი ყველა გამგებელი დაიბარეს ქვა პროკურატურაში და სულ რამდენიმე წუთის წინ ახალი ბრალი წაუყენეს ადვოკატ გიორგი ონიას, ვითომს და რაღაც მართლმსაჯულო ქმედებების გამო. მე ხელში მიჭირავს ფოტო, რომელიც მე ვფიქრობ თვალსაჩინო დადასტურებს იმას, თუ რატომ დაიბარეს დღეს გიორგი ონიანი. მასზე გამოსახული არიან ბერა ივანიშვილი, დაკავებული ადამიანი და ენერგეტიკის მინისტრი კახა კალაძე. მე ვფიქრობ სრულიად ცხადი არის პოლიტიკური კავშირი ამ საქმესთან, ისევე როგორც იმასთან, რომ გიორგი ონიანი რაკიღა ის კენციხლის თბილისის ერთ-ერთ რაიონში სწორედ აი ამ მიზეზით არის დაკავებული. და მინდა და ყურადღება მიმექცია ასევე იმ სამავალო ვითარებაზე, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის, სხვადასხვა რეგიონებში ვიყავი ამ დღეებში. განსა შეჩერებულია ხონში გაზიფიცირება, ტყიბულში გაზიფიცირება, ადიგენში სავალალო მდგომარეობა არის გზების, გუჟაანში შეჩერებულია გაზიფიკაცია და გამრიცხველიანება, თელავის თეატრს არ დაადგა საშველი, წყალტუბოს გზების მდგომარეობა თქვენ თანა ძალიან კარგად იცით როგორია, ასეთი მდგომარეობაა ჩხოროწყუში, წალენჯიხაში გაზიფიცირების მხრივ, შუახევში ჭოროხის ხიდი, რომელსაც მთელი მოსახლეობა ეროდებოდა, მიგდებული არის და არაფერი არ კეთდება. რჩება სრული შტაბეშტილება, რომ საქართველო გაჩერდა. თუ თქვენც დადიხართ საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში, იქნება ეს კახეთი, თუ მცხეთა-მთიანეთი, სამეგრელო, თუ გურია, თუ აჭარა, თქვენ დაინახავთ სტაგნაციის იმ მართლა აღმაშფოთებელ ნიშნებს, რომელიც მთელ ქვეყანაში არის და იმ სასუწარკვეთილებას, რომელიც ჩვენ მოსახლეობას დაეუფლა. დიახ, საქართველო გაჩერდა თქვენი მთავრობის უუნარობის, არაკომპეტენტურობის და უმიათობის გამო, მაგრამ ყველაზე სავალალო ის არის, რომ ამ დროს მთავრობა არის კმაყოფილი. აი ეს არის ყველაზე უფრო მძიმე სიმპტომი, რომ არაფერი